Mogesal me vid chemo megobrebo, taros arhis tumrebo, taros arhis gamomcerebo. Tkenim qopebi taros arxze, romelzedas mimdinareobs aros gashla ase temaze. Rasats are elodebit, rogor shemutrialdeba situatsia tken tskhovrebashi. Nakhot aba. Es situatsia sheileba ekhebodes pirat sakitkhebs, sheizleba ekhebodes finansur mdgomareobas. Nakhot aba, rogor sheitsvleba situatsiebi თქვენ ცხოვრებაში მიმდინარეობს საჯარო გაშლა. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Როგორ შემოტრიალდება სიტუაცია, რასაც არ ელოდებით. რასაც არ ელოდებით. რაღაცა მთავრდება. მთავრდება თქვენი ნერვიულობა, მთავრდება თქვენი წუხილი, მთავრდება თქვენი ცრემლები. წერტილი ესმევა ამ ყველაფერს და ნახოთ აბა შემოტრიალება. Თქვენკენ მოდის სიხარული, თქვენკენ მოდის პიროვნება და თქვენკენ მოდის ის ადამიანი, ვიზედაც ნერვიულობთ. Ეს შეიძლება იყოს ის კონკრეტული ადამიანი, ვიზედაც ნერვიულობთ, ან შეიძლება ახალი პიროვნება. Მაგრამ ნახეთ რა ხდება. Აი აქეთკენ. Ეს გრძნობები ვისთან არის დაკავშირებული? Ხო, აქეთკენ ესე იგი, ვიზედაც წუხართ, ვიზედაც ნერვიულობთ, ეს რჩება წარსულში. Ხოლო აი ამ პიროვნებას, ვიზედაც ნერვიულობთ, ჩაანაცვლებს ახალი ვიღაც. ვიღაც ახალი, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში, აი რაღაცა ტრიუმფით, რაღაც აი ესეთი დიდი დედა, რამხელა ბედნიერება მოყვება ამ პიროვნებას თან, თქვენ ცხოვრებაში ნახეთ. Რამხელა წარმატება, რამხელა სიხარული. Ai ეს ყველანაირად, ყველანაირად წაგწევთ წინ, ყველანაირად. Ეს იქნება არამარტო პირადი ურთიერთობა, არამედ ფინანსურადაც გამართებით წელში რაღაცნაირად. Ესე იგი, იმდენად კარგი ურთიერთობა, იმდენად კარგი ურთიერთობა ჩამოყალიბდება თქვენ შორის, რომ ეს აისახება თქვენს ფინანსურ მდგომარეობაზედაც. Გესმით? Როცა ადამიანი არ ნერვიულობს თავის პირად საკითხებზე, რა თქმა უნდა, მას უფრო მეტი ენთუზიაზმი აქვს, რომ კარგად იმუშაოს, წარმატებული იყოს, რატომაც არა, რომ კარგად მოიზიდოს ფინანსები. Აი ნახეთ, თქვენი კმაყოფილება, ფინანსური კმაყოფილება, მატერიალურ დონეზე კმაყოფილება. Ეხლა ვნახოთ ამ პიროვნებასთან თქვენი გრძნობები. Ამ პიროვნებასთან თქვენი გრძნობები ჩანს, კი ბატონო, მაგრამ არამყარი. არამყარი გრძნობები. გზისკენ ვინ არის? Ვინ არის, ვინ მიდის გზისკენ? Თქვენ მიდიხართ თუ ეს პიროვნება გზაზე აპირებს წასვლას? Რაღაც ისეთი ჩანაფიქრი აქვს, რაღაც გეგმები აქვს, მიზნები აქვს დასახული. Ჯერ ერთ მიზანზე ფიქრობს, ერთ გეგმაზე და მის შესრულებაზე ფიქრობს და მეორე გეგმას მერე მოკიდებს ხელს. Ძალიან მიზანდასახული ადამიანია. Ძალიან. Მიუხედავად ბევრი წინააღმდეგობისა, ის მაინც ახსენებს თავისას. Იცით რა არის, ეს ადამიანი თქვენთან არის მოსული. შემოსული, რომელიც გაექცა უსიამოვნებას, რაღაც გაექცა კონფლიქტს. Აქ არ არის გამორიცხული, რომ ეს პიროვნება იყოს წამოსული ან ოჯახიდან, ან ურთიერთობიდან. გესმით? Რაღაცა ძველი ურთიერთობიდან. Და ეს ურთიერთობა იყო კონფლიქტური. თქვენთან პოვა შვება. Რაღაც ძალიან დიდი შვება პოვა თქვენთან. სულიერი შვება. Ნახოთ ახლა თქვენი გრძნობები, თქვენ ორის ერთად გრძნობები. Აქ ჩანს რაღაცა სრული ბედნიერებისთვის არ არის საკმარისი ეს სიტუაცია. Აქ ჩანს კიდე გარემოებები და გარეშე პირებისგან წამოსული ძალიან ისეთი ნეგატივი.
Ragat sitkoshet evaze gadmodis vigat adamiani, tkvens mimart, tkvens mimart, tkven gzebs ezebt, ro ragatsnairat daghtsilt tavi am situatsias, emotsiuri gargveva chans. Vigatsa pirovneba gadis tkveni tskhovrebidan, es albat ai es aris. Vizedas tkven nerviulobdit. Kho, es pirovneba sabolot gadis tkveni tskhovrebidan, vizedas tkven nerviulobdit. Anu risi tkma minda, es pirovneba gadis ძველი პარტნიორი გადის თქვენი ცხოვრებიდან, ხოლო ეს ახალი, ვინ შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში, ეს გავიდა კონფლიქტური სიტუაციიდან. Შეიძლება ოჯახი მიატოვა, შეიძლება ძველი შეყვარებული მიატოვა. Აბა ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე, როგორ შემოტრიალდება სიტუაცია, რასაც არ ელოდებით. Ხო, აი თქვენ არ ელოდებით ამ სიტუაციას. Თქვენ ფიქრობდით, რომ ძველს დაიბრუნებდით და ამაზე ნერვიულობდით, მაგრამ ამასობაში შემოვიდა ახალი, ვიღაცა სხვა პიროვნება შემოდის თქვენ ცხოვრებაში. Აი ნახეთ, სამართლიანობა. სამართლიანობა. Აბა ვნახოთ, რა დაფარული ინფორმაცია აქ. Რა დაფარული ინფორმაცია. ნახეთ ამ სამართლიანობაში თქვენ იმსახურებთ აი ამ სიტუაციას, რა სიტუაციას ჩანს. Ეს არის კეთილდღეობა, ეს არის ფინანსურად წელში გამართვა, გესმით? თქვენ ძლიერდებით და რაღაცა საკუთარი რაღაცა საქმე გიჩნდებათ, იცით? რაღაც ესეთი კარიერა, განვითარება, რაღაც თქოს, კარიერული მიმართულებით. აი ნახეთ, თქვენი ფინანსური კეთილდღეობა როგორ ჩანს. Მაგრამ აქ ჩანს რა, იცით? Ai თქვენი გრძნობები არ არის ისეთი, როგორც იმისი, თქვენი პარტნიორის. თქვენი პარტნიორის გრძნობები უფრო ძლიერია თქვენს მიმართ. თქვენ უფრო ფიქრობთ თქვენს კარიერაზე, ფინანსებზე უფრო ფიქრობთ მეტად. Ხოლო რაც შეეხება ამ პიროვნებაზე, ნუ ამასთან ერთად, ამასთან დაკავშირებით თქვენ ხართ დამშვიდებული და არ გეფიქრებათ. რატომ იცით? Იმიტომ რომ თქვენ რომც არიფიქროთ, ეს პიროვნება მაინც თქვენთან არის. Და თქვენგან გასვლა არ უნდა, გესმით? Და ამ მხრივ ხართ დამშვიდებული და დაწყნარებული. Მაგრამ ამ გრძნობებს რა ვუყოთ, რომ მაინცდამაინც დიდი გაგიჟებული არ ხართ ამ პიროვნებაზე. Უბრალოდ თბილი პიროვნებაა და კარგი საუბრები გაქვთ, თბილი საუბრები გაქვთ, მაგრამ ისე არ გიყვართ, როგორც აი ეს რო გიყვარდათ და ამაზე რომ ცრემლებს ვხვრიდით. Შემდეგ ვნახოთ ახლა ამ ურთიერთობის განვითარება, აი ამ ახალი ურთიერთობის განვითარებაზე შევეკითხოთ. Აი აქ რა მოტატო ამოდის დემონი, რაშია საქმე? დემონი რასთან დაკავშირებით ამოდის? აბა ვნახოთ, ეს არის გრძელვადიან ურთიერთობა, საშიშროება, გრძელვადიანი ურთიერთობა საეჭვოა. Საეჭვოა. Აბა ვნახოთ, თქვენი მონდომების მიუხედავად როგორ მოხდება, აბა თქვენი მონდომების შემთხვევაში შენარჩუნება ამ პიროვნების. Თქვენი მონდომების შემთხვევაში კი ბატონო შეინარჩუნებთ თქვენ ამ პიროვნებას. Ანუ ნახეთ რა ხდება. Ტარო თქვენ გაფრთხილებთ, რომ თქვენ თუ არ მოინდომებთ ურთიერთობის შენარჩუნებას, მაშინ შეიძლება დაირღვეს ეს ურთიერთობა. მაგრამ თუ მოინდომებთ და თუ თქვენ გინდათ ეს პიროვნება, ხო, აი ეს მეორე ახალი, თუ თქვენ გინდათ ეს პიროვნება, მაშინ რაღაცას მოიმოქმედებთ და ბუნებრივია, რომ ეს პიროვნება შენარჩუნდება თქვენს გვერდით. აბა ვნახოთ, მოიმოქმედებთ, როგორ ხედავს? აბა არის პერსპექტივა, რომ მოიმოქმედოთ თქვენ რაღაც ამ პიროვნების დასაკავებლად. კი ბატონო, ეს პიროვნება ძალიან კარგად გრძნობს თავს თქვენს გვერდით. Და იცით რა არის? თქვენ ერთმანეთს უმაგრებთ ზურგს, იცით? ეხმარებით ფინანსური თვალსაზრისით. რატომ უნდა ჩამოიშოროთ პიროვნება? Მე ვერ გავიგე, როცა ერთად ძალიან ძლიერად გრძნობთ თავს, გაძლიერებული ორი ადამიანი ერთად. პერსპექტივა ამ ურთიერთობის განვითარების. Перспектива ამ ურთიერთობის განვითარების, ნახეთ. Კიდევ და კიდევ ამოვიდა აქ, თითქოს მიდრეკილება არის ეს ურთიერთობა რაღაც პატარ-პატარა კონფლიქტებისკენ, მაგრამ თქვენი დიდი დაინტერესება აქ არ ჩანს, რომ აი ბოლომდე ერთად იყოთ. თითქოს თქვენ გინდათ ისე, როგორც ხართ ეხლა. მარტო
Marto cariera san, marto finanțe ptan, condet ogonat cargișe musavalda, vse, morcea. Anu gaci gindat, mașin roca gindat. Tori isi ar gindat. Apoi nahot șemdec. Scoate și orice esgaș la aramato acepție, isa calepsia, aramet acepție dați itkmis igive. Ho, este act șans cu un intuiție uroba. Da, survili. Mi-ar fi țihat că rogori care gnobis hart, magra, mimzit velida, șarmiani, hart n-am duilat, imitom rom. Tut cu at esurtier topat, da irva, mașin, idev chans, idev mesame, sva, virat, virat, sva, chans, idev, anut cu un argaut moglet problema. Partnerii cerceva arceva și araga cu un problema. Zogi magalitat, țlobit, țhorob, țhorob, da, aravina de la parakeva, nu-i tu una, este plirtitatski, plirtios, zelen, este la parakitatski, mama gacida. Ai nahet, tkvenit mohi bloli virat, ai tkven gamoști, tak, robot, zalien mimzidveli, zalien șarmiani, magiuri kalbatoni. Magiuri kalbatoni. Când am urtit, ai nahet, vertrebis, raindi. Tkvenit ta interese buli adamiani. Hedat. Tkvenit ta interese buli adamiani. Tkvenit en, moagel web schens, zalien male. Ide geunebit, tu e surtir toba dasru, da ho, ai es. Echlandeli, neragat sa-i vizdanat schart. Da, am pirul nebaz, tu nu unde schart. Mă gândeam, tu, tu ai dairu, tu ai urtir toba, tu ai brali ikneba, mi-a doro, tu ai arga cu tiseti krznoba, rogorc, ai am pirul nebaz sa aks. Da, tu es urtir toba dairu, mașin, še modis, tu ai schorba și schva. Schva, pirul nebaz. Ezero, tu ai marto oba arge bukrebat. Casar topi, oltuis gecnebat, mama gaci zahit, oltuis geholibat, mama gaci. Rogorc a eseti, tkvenit mohi bludi, mama gaci, oltuis geholibat. Azeru, ce mu gargo, zelen sa interesu, tchovrubit, tchovrubt. Hok, ide vrașe vechit, ho takta, zogadat, rogor khedat, tkven, abam nahot, rogor khedat, tkven, daro, rogor khedat, tkven. Ise dragatsa maits gashpotet, dragatsa gaatsukhebt maits, ai suli sigrmeshi ara khart kmaqopili, itsit. Ai kho titkos momkhibleli kalbatoni tskhart, taqvanisvseblebits ar gakliat, finantsebits ar gakliat, magram ragatsa gulis tkivili gakt, ragatsa gakliat, ai ragatsa simqud, suli simqudrove gakliat, itsit. Titkos tkvens gzas ar miuqvebit, titkos რაღაც სხვა გზით მიდიხართ და არ გაკმაყოფილებთ ეს გზა, იცით? Მაგრამ ამას უნდა დაუფიქრდეთ, ეს ძნელი არ არის, რომ იპოვოთ თქვენი გზა. Არ არის ძნელი. Თუ თქვათ თქვენი არჩეული კურსი არ გაკმაყოფილებთ და რაღაცად გაფიქრებთ, მაშინ უნდა შეცვალოთ ეს კურსი, გესმით? Უნდა შეცვალოთ. Დატოვეთ იგივე თქვათ თქვენი როგორ გითხრათ? Când mi-i dregile, ba tu, când mi-i nici, finanțe mi-i smimat, igive dar ceva, da, curs rom șeițulit, igive dar ceva, este când mi-i finanțe mi-i. Ubrod șeițvale, tragața mi-i martule, bit, când mi-i cursi, da, gam raval perone, tu, când mi-i cove, ba, ho, gam raval, dragat, uprometi și narsi mieții, uprometi, გოგიტრა თუ უფრო მეტად ამაღლდით, რაღაც უფრო მეტად მნიშვნელოვანი გახადეთ, გესმით? ადამიანისთვის რაც არის მნიშვნელოვანი. Აი ის შეიტანეთ თქვენ ცხოვრებაში. Ну, ადამიანისთვის მნიშვნელოვანი რა არის ახლა? Მოდით ჩამოთვალოთ. Კარიერა, ბიზნესი კი ბატონო, ეს აუცილებელია, კარგია, რომ ადამიანმა უფრო მყარად იგრძნოს თავს. Მეგობარი, მამაკაცი, კი ბატონო, კარგია. Magram kvari uketesi, ho? Meugle uketesi. Ratkva uda meugle ro ikneba, mere shvilits. Shvilik idev betnireba, ho? Samqaroshi adameni ristvis modis. Imistvis ro marto pulebi vaketot da chamutsachmeli, ese kho arali, ho? Samqaroshi adameni modis imisatvis ro gamravdes. Ai es aris adamenis danishnuleba. Tkven ar gasvenebt ai es azri. Ეს აზრი, რომ ყველაფერს აკეთებთ,
magram ar gakvt tavari. Ez aris ojakhi da shvili. Ai ez ar gazlevt amis mosvenebis sashualebas ar gazlevt. Tkvenzea damokidebuli ojakhits, shvilits da kvarits. Tkven tu am sakitghs seriozulat moekidebit. Ikneba ojakhits, kvarits da shvilits. Ასე რომ შემოკარგო, შეიცვალეთ კურსი. Ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, დირიჟორებიც, ოპერატორებიც და სცენარისტებიც. Ჩვენი გონებით მართავთ ჩვენს ცხოვრებას. Ჩვენი სურვილებით, ჩვენი სურვილების მიხედვით. Რო ამბობენ, რომ ბედისწერის ხაზი და ასე რაღაც ესეთი რაღაცები. ბედისწერა ჩვენ გვთავაზობს სხვადასხვა უამრავ ვარიანტს. Romel variantat amovirchet izaris chveni bedisera. Tken airchiet es gza, es aris tkeni bedisera. Magram shegidret ro shetsvalot. Taro gazlevt minishnebebs, rats isedats itsit tkens. Tken ugma qopilo khart tkeni tskhovrebit. Imitom rom tskhovrob, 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 magram ra, khelshi arapiri ar gijirat. Kho? Ar gijirat umtavresi, ojakhi, shvili, meughle. Rat auzilebeli ადამიანისთვის. Is კაცი რომ შემოდის, is დროებითია. Დროებითია, რომელსაც უნდა დროებითი ურთიერთობა. Sul გართობაზე ადამიანმა არ უნდა იფიქროს. Არ გაგეპაროთ ის ძირფასი დრო, არ გაგეპაროთ და პერიოდი, როცა უარი უნდა თქვათ ასეთ გართობებზე და როცა უნდა იფიქროთ უკვე დაოჯახებაზე. Თორემ ცხოვრება ისე სწრაფად გადის. Ისე შემოგეპარებათ წლები, რომ მე უკვე შვილის ყოლაზე საუბარიც ზედმეტი იქნება. Ამიტომ უნდა დაფიქრდეთ დროულად. Დროულად მიიღოთ ზომები. Შემოგარგებო დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ, რომ მიყურეთ. Ეს ინფორმაცია შეიძლება თქვენ გეკუთვნოდეთ. Შეიძლება. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაბეთ და ლაიქეთ. Ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, ვიდეოს ქვემოთაც წერია ეს ინფორმაცია, ჩემი ტელეფონის ნომერი მითითებული. აპლიკაციები წერია იქ, რომელი აპლიკაციიდანაც გინდათ იქიდან მომწერეთ. Გავშალოთ ტარო. Თქვენთვის თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენსავე დასახელებულ თემაზე, რაზედაც გაინტერესებთ, თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Უშუალოდ აი თქვენ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, მშვიდობა, ერთგულება და ერთი წამით მინდა აქ კარგი რაღაცა წარმატებული სამი არკანი თქვენთვის რომ იყოთ გაძლიერებული წარმატებული დაოჯახდეთ გამრავლდეთ აინახეთ მიიღეთ ეს Programa da e da programdit, ai am șenieri pozitivuri informații, ai am șenieri sa pozitivuri arganebit. Tkven, modit ai se da va venit. Tkven, imperatrița, meugle tkveni, uertgule si adamiani, esaris, monete bis mepe, ce sa niște avem meugle, romil solis garda, romil solis garda schvara ar se bob saravin. Ოჯახი, შვილები, ხო? ვისაც გინდათ შვილები. Და აგრეთვე ქალი თქვენ, რომელიც აკონტროლებს სიტუაციას. Გესმით? Ძლიერი ქალბატონი. Აი ჩემოკარგებო. Დასკრინეთ, გადაუღეთ სურათი ამ არკანებს, შეინახეთ და დაე თქვენთვის იყოს ეს პროგრამა გზამკვლევი ბედნიერი მომავლისთვის. Რომ დროულად შეძლოთ, დროულად შეძლოთ გამოფხიზლება, გამოსვლა აი ამ ამაო ცხოვრებიდან, ამაო გართობიდან და გეფიქროთ სერიოზულად თქვენს დაოჯახებაზე,
თქვენს დედობაზე და შვილის ყოლაზე. Ყველას, ყველა ქალბატონს და მამაკაცებსაც, რა თქმა უნდა, გიცურვებთ დაოჯახებას, გამრავლებას, ჩემო კარგებო, ორ მხრივ სიყვარულს, ბედნიერებას და ღვთისმფარველობას. Მომავალ შეხვედრამდე.